Ხელისუფლების მაღალჩინოს ნების საუბრის სამსახველ ჩანაწერებს პატრი პატარკაციშვილი აკეთებდა და დარწმუნებული ვარ ამაზე, ბევრად უფრო უარესი საუბრები შედგა. ეს განცხადება ექსპერტმა და პატრი პატარკაციშვილის მეგობარმა გია ხუხაშვილმა ჩინოვნიკების ფარული ჩანაწერების კომენტირებისას გააკეთა. ხუხაშვილი ამბობს, რომ ხელისუფლება პატარკაციშვილისგან მოითხოვდა ჰოლდინგის შექმნას, სადაც გაერთიანებული იქნებოდა სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საქართველოს რკინიგზა და პატარკაციშვილის საკუთრებაში არსებული კომპანია მაქთისა და ტელეკომპანია იმედის წილები. ამ ჩანაწერებიდან ჩანს ამ ხელისუფლების სახე, რომ სახელმწიფო ინტერესი მათთვის არასოდეს არ იყო მნიშვნელოვანი, რომ ისინი დაკავებულები იყვნენ წილების გადანაწილებით, ხო, ქვეყანაში სხვადასხვა ბიზნესებში, დაკავებულები იყვნენ მხოლოდ იმით, რომ თავისი სკამი შეენარჩუნებინათ. ხელისუფლება ბადრი პატარკაციშვილს დაბეჯითებით მოითხოვდა მისგან, რომ შემდგარიყო ჰოლდინგი, რომელშიც ხელისუფლება ჩადებდა სახელმწიფო საკუთრება რკინიგზას, ბადრი პატარკაციშვილს ამ ჰოლდინგში უნდა ჩაედო თავისი აქციები მაქთიში და პლუს ამას ტელევიზია იმედი და ერთად უნდა ემართათ. ეს იყო ხელისუფლების მოთხოვნა მის მიმართ. ბადრი პატარკაციშვილმა ამაზე თქვა უარი, აი ცნობილი ფრაზით, როდესაც თქვა, რომ იმედი არ იყიდება და ამის შემდეგ დაიწყო ხელისუფლების მხრიდან მასზე აგრესია. ეს ჩანაწერები მიმდინარეობდა ბადრი პატარკაციშვილის სახლში. მე დარწმუნებული ვარ, ამაზე ბევრად უარესი საუბრები შემდგარა და ბევრად უფრო, ესე რომ ვთქვათ, გაშიშვლებული საუბარი.